5 წუთზე ლაივი. არა, არა, კარგი დროულად უნდა გეთქვათ. Recording-ის დავიწყეთ. Всё, ლაივი ჩავუშვით. Моклет, მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ქალბატონო თამარ, ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი საჯარო ლექციისთვის და ესეთ საინტერესო თემისთვის განსაკუთრებით. ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს და დამსწრე საზოგადოებას და მე მგონი შეგვიძლია რომ უკვე დავიწყოთ. დიდი მადლობა ეკა, დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ მოწვევისთვის და დიდი მადლობა ამ ინიციატივებისთვის. მე ვადევნებ თქვენს სტუმართა საჯარო ლექციებს თვალყურს და არაჩვეულებრივი რანგია და ძალიან საინტერესო პროცესია და მიხარია რომ ამ პროცესის მონაწილე მეც ვარ და მომიცა ამის შესაძლებლობა. დღევანდელი ჩვენი თემა არის ფემინისტური ხელოვნება, რომელიც როგორც ხედავთ, არაერთგვაროვან რეაქციას იწვევს დღემდე საზოგადოებაში, ქართულ საზოგადოებას გულისხმობ ამ შემთხვევაში, ამიტომ კიდევ უფრო მეტად დასტურდება, რომ მნიშვნელოვანია ამ თემას შევეხოთ და მნიშვნელოვანია ფემინიზმი როგორც მოვლენა გაიშალოს არა მარტო სოციალურ ჭრილში, არა მარტო აქტივიზმის ჭრილში, არამედ ვისაუბროთ ფემინიზმზე, როგორც სახელოვნებო სააზროვნო მოდელში შემოსულ ძალიან მნიშვნელოვან მიმდინარეობაზე, მაგრამ ფემინიზმი უფრო მეტია, ვიდრე მიმდინარეობა ხელოვნებაში. ეს არ არის არც სახელოვნებო ფორმა, ეს არ არის არც სახელოვნებო რაიმე გამოცდილება მხოლოდ. ფემინიზმი არის სააზროვნო მოდელი პირველ რიგში, რომელიც მყარად არის დაკავშირებული ორი დიდი კულტურის ამ ეტაპზე კონფლიქტთან. ეს არის პატრიარქალური კულტურა და ეს არის ის კულტურა, რომელიც ფემინიზმის წინამძღოლობით ცდილობს, რომ შექმნას ახალი მოდელები. რას გულისხმობ? ძალიან მნიშვნელოვანია და ხელოვნებაცოდნეობაში ეს განსაკუთრებით გამოჩნდა და სახელოვნებაცოდნეო დისკურსში ძალიან კარგად ჩანს, რომ ხელოვნებაცოდნე ფემინისტები თვლიან, რომ ფემინიზმი არის ღირებულებათა სისტემა, რომელიც შედის ყველგან და ყველაფერში, მათ შორის ხელოვნებაშიც. ამ ღირებულებრივმა სისტემამ უნდა ითაოს თავის თავზე და შეცვალოს აქამდე დამკვიდრებული ღირებულებრივი სისტემა, რომელიც მასკულინური კულტურის სახელით ვიცით და რომლის ფარგლებშიც ქალი იყო ყოველთვის ოპრესირებული, ქალი იყო ყოველთვის დაჩაგრული ამ კულტურის ფარგლებში. ფემინისტური ხელოვნებაცოდნეობა, უფრო რადიკალური ფრთა, მის მომავალს და განვითარებას კიდევ უფრო საინტერესოდ სახავს და მე ბოლოსკენ დავუბრუნდები ამ თემას, მაგრამ ერთს ვიტყვი, რომ ამ ეტაპზე და ამ წუთას ფემინიზმმა შეასრულა ძალიან დიდი როლი ნებისმიერი ქალის ცხოვრებაში, ვინც ამ ლექციას უსმენს თუ ვინც დღეს ტკბება იმ მონაპოვრებით და თავისუფლებით, რაც ფემინიზმის ბრძოლის შედეგი იყო. თვითონ სახელოვნებო ფორმას რაც შეეხება, ხელოვნებამაც, რა თქმა უნდა, და ფემინისტურმა ხელოვნებამაც ძალიან დიდი როლი შეასრულა ამ სააზროვნო მოდელების განვრცობაში, სააზროვნო მოდელების დამკვიდრებაში, ისევე როგორც ძალიან დიდი როლი შეასრულა ღირებულების უფრო ახალი ღირებულების სისტემის უფრო ფართო აუდიტორიამდე მიტანაში. ეს არის ყველაზე დიდი წვლილი სახელოვნებო აზროვნებაში ფემინიზმის შემოსვლის მომენტიდან. მაგრამ ხელოვნებაში, რა თქმა უნდა, მას უკვე თავისი კანონები აქვს, როგორც კი შემოდის ფემინისტური ღირებულებრივი სისტემა, ის იწყებს ფუნქციონირებას სახელოვნებო სივრცეშიც. და გაჩნდა რამდენიმე შეკითხვა, მაგალითად ფემინისტური ხელოვნების რაობის შესახებ. ფემინისტური ხელოვნება ჩვენ როდიდან ვითვლით, მაგალითად 60-იანი, 70-იანი წლებიდან, მე-20 საუკუნის ამ მომენტიდან გაჩნდა ფემინისტური ხელოვნება, თუ ფემინისტურ ხელოვნებას აქვს უფრო ადრეული ძირებიც? ფემინისტური ხელოვნება, რა თქმა უნდა, უფრო ადრე იწყებს თავის არსებობას, უფრო ინტენსიურებული, იმიტომ რომ სოციალური და პოლიტიკური ძვრები უფრო ადრე იწყება დასავლეთ სამყაროში და კვინტესენცირებულია 60-იან, 70-იან წლებში. მაგრამ ფემინისტურმა ხელოვნებაცოდნეობითმა მიდგომამ ძალიან გააფართოვა დროითი ჩარჩოები ფემინისტური ხელოვნებისთვის და ძალიან სწორი აქცენტები დასვა იმაზე, რომ ფემინისტურად შეიძლება ჩაითვალოს ნებისმიერი ეპოქის ხელოვნება, რომლის წაკითხვის საშუალებაც გვაქვს ფემინისტური მიდგომებით.
ამიტომ შემთხვევითი არ არის რომ მაგალითად ამ წუთას თქვენს წინაშია აღორძინების ხანის ეპოქის ქალი მხატვრის არტემისია ჯენტილესკის ნამუშევარი. ჩვენ აქედან დავიწყებთ მიმოხილვას, რა წვლილი შეიტანა მაგალითად ქალურმა ხედვამ კულტურაში და რითი განსხვავდება ეს კაცური ხედვისგან და ასევე ვისაუბრებთ ამ ნამუშევრის მაგალითზე იმაზე თუ რას ნიშნავს ქალური სახვითობა და რას ნიშნავს მასკულინური ანუ კაცური სახვითობა. არტემისია ჯენტილესკის ნამუშევარია თქვენს წინაშე, სუსანა და ბერიკაცები ბიბლიური სიუჟეტი და მეორე თემა არის იგივე სიუჟეტი, მეორე ნამუშევარი ასახავს იგივე სიუჟეტს, ამჯერად რემბრანტი გახლავთ ავტორი, ანუ კაცი მხატვარი გახლავთ ავტორი. პირველ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ნამუშევარი შესრულებულია იმ ხატრულ სტილში და იმ ხატრულ ფორმაში, რომელიც მასკულინურმა კულტურამ შექმნა. და ვხედავთ, რომ მაგალითად ქალი მხატვარი ნაკლებად ახერხებს სტილში და სახვით ფორმაში შეიტანოს რაიმე ცვლილებები და სახვითი ენა შეცვალოს. მაგრამ ამის და მიუხედავად, ეს უკვე მოგვიანებით მოხდება, რომ ქალები შეიტანენ ცვლილება სახვით ენაში და ქალური სტილი ჩამოყალიბდება, მაგრამ ამის და მიუხედავად ეს ნამუშევარი ძალიან მნიშვნელოვანია. იმდენად, რამდენადაც ნამუშევარში ჩანს ახალი ფენომენი, რომელიც შემოვიდა კულტურაში ამ ნამუშევართან ერთად. ქალის დამოკიდებულება მიმდინარე პროცესისადმი. ანუ ის, რაც ხდება ბიბლიურ სიუჟეტში, ქალის პოზიციიდან არის მისთვის მიუღებელი. ვინაიდან მხოლოდ ქალ მხატვარს შეუძლია დაანახოს მაყურებელს, რას განიცდის ქალი, როდესაც ის ხდება ორი მამაკაცის მზერის ობიექტი. აქედან უკვე ძალიან მნიშვნელოვანი დავიმახსოვროთ მზერა. ეს არის ფენომენი, რომელიც გამოკვეთა სწორედ ფემინისტურმა ხელოვნებამ, ვინაიდან მზერაში ხდება ქალის იდენტიფიცირება და მზერა განსაზღვრავს ქალის თვითგააზრებასაც, ხო? მზერა ამ შემთხვევაში მამაკაცის მზერა არ არის. ეს არის კულტურის მზერა, როგორ უმზერს კულტურა ქალს. ამ შემთხვევაში სწორედ ქალი არტისტი გვაძლევს შესაძლებლობას ძალიან კარგად დავინახოთ, რომ კულტურა მას უმზერს როგორც სექსუალური ნდომის ობიექტს. და არც ერთ შემთხვევაში არ უმზერს მას როგორც პიროვნებას და ინდივიდს, რომელსაც ამ მოვლენისადმი თავისი დამოკიდებულება აქვს. და მისი დამოკიდებულება ხედავთ ნამუშევარში, რომ არის სრული მიუღებლობა. გარდა ამისა, შემოდის კიდევ მეორე ასპექტი მზერასთან ერთად, რაც ასევე სულ გასდევს ფემინისტურ ხელოვნებას, ეს არის სხეული. რატომ სხეული? სხეული ასევე კულტურის ფენომენია, რომელიც ხელოვნებაში ძალიან მრავალგვარად და საინტერესოდ ინტერპრეტირდება ხოლმე და გვაგებინებს რა არის კულტურის რაობა იმ მომენტში. ასე რომ ქალის სხეული მით უმეტეს ეს ის ობიექტია, რომელზე დაკვირვებითაც ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ, როგორი იყო მასკულინური კულტურის დამოკიდებულება სხვადასხვა ეპოქებში ქალისადმი. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ქალის სხეულისადმი დამოკიდებულება არის მხოლოდ როგორც ობიექტისადმი დამოკიდებულება და მესამე ფენომენი, რომელიც ჯერ არ არსებობს, ქალის პიროვნება, რომელიც წამოწია წინაპლანზე კვლავ ქალმა მხატვარმა, ვინაიდან პიროვნებას აქვს მიუღებლობა. ყველა სხვა შემთხვევაში პიროვნება როგორც ასეთი, თუ მას ხატავს კაცი, ქალის შემთხვევაში არის თითქმის გამქრალი, ვინაიდან ესეც არის ძალიან შემდგარი და ტრადიციული მასკულინური მზერის შედეგი. აი ამ სამი ფენომენის გამოკვეთა, რომელიც რაც ამდა უჩვეულო ჟღერდეს, ქალთან მიმართებაში კულტურაში არ განიხილებოდა ხოლმე, სანამ ქალმა მხატვრებმა არ დაიწყეს მუშაობა და ამის ასახვა, უკვე ძალიან დიდი მონაპოვარია და უკვე აჩვენებს, რამდენად ღირებულია, რომ პროცესში იყოს ჩართული ქალი. არც ერთ შემთხვევაში ფემინისტური ხელოვნებაცოდნეობითი მიდგომა და ასევე ფემინისტური ხელოვნება არ სვამს საკითხს ასე, ქალური ხელოვნება ჯობია თუ თქვა კაცის მიერ შესრულებული ხელოვნების ნაწარმოები. მთელი მნიშვნელობა, ეს არ არის ბრძოლა, როგორც არის ხოლმე გაგებული. არა, ეს არის სწრაფვა ქალების იმისკენ, რომ აღიარებული იყოს
ამ ორი ფენომენის განსხვავებულობა და ორივე თანაბარი ღირებულება კულტურისთვის. გრიზელდა პოლოკი არის ხელოვნება ცოდნა 80-იანი წლებიდან, ფემინისტი ხელოვნება ცოდნია რადიკალურ თას ეკუთვნის და ძალიან საინტერესო რამეს ამბობდა გრიზელდა პოლოკი, რომ მასკულინურ კულტურაში კაცებს ეგონათ, რომ თუ დაიმორჩილეს ქალი, ამით მათ მოიპოვეს თავისუფლება და ისინი ვერ მიხვდნენ, რომ ქალის დამორჩილებით მათ საკუთარ თავსაც აღუკვეთეს თავისუფლება, რომ ქალი უნდა გათავისუფლდეს ჯერ კულტურაში, თორემ ვერც კაცი ვერ მოიპოვებს ამ თავისუფლებას კულტურაში. ეს არის არაჩვეულებრივი წინვალე დებულება, რომელიც ამ დისკურსში გვხვდება და რომელსაც აბსოლუტურად ვეთანხმები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ ერთი ნამუშევრის მაგალითზე გავიაზროთ, რამდენად სწორია. სწორედ ქალის კრიტიკულმა ხედვამ ცხადყო მანკიერებები, რაც არის მასკულინურ კულტურაში. ის თუ კულტურაში არსებულ მანკიერებებზე ვიწყებთ საუბარს, არც ერთ და ჩვენ კულტურას, ქართულ კულტურას ეს ახასიათებს, რომ როგორც კი კრიტიკული დისკურსი ჩნდება ხელოვნების მეშვეობით, იქნება ეს თქვა რაიმე სხვა ფორმით, მაშინვე მივდივართ კონფლიქტამდე და დაუშვებელია კრიტიკა ჩვენ კულტურაში. არა, კრიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს არის პროცესის გაჯანსაღების ერთადერთი პირობა. აი ამ შემთხვევაში არტემისია ჯენტილესკი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა, როგორც ნებისმიერი ქალი მხატვარი, რომელიც იმ პრობლემებზე მიგვანიშნებს, რომელსაც ვერ დაინახავს კაცი. ვინაიდან კაცს მასკულინურ კულტურაში არ აქვს ეს პრობლემები, რაც გააჩნია ქალს. ხელოვნება სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი და ქალის ხელოვნება ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს პრობლემები წამოწიოს. მოდით ნახოთ, როგორ განიხილავს ქალს და მის ხელს ისეთი დიდი მხატვარი, როგორიც არის რემბრანტი. არტემისია ჯენტილესკი არც არავინ არ იცის რემბრანტის ფონზე, არა. რემბრანტის შემთხვევაში ქალი არის დომის ობიექტი. სადაც სიტუაციაზე, შექმნილ სიტუაციაზე ბრალეულობა გადადის აბსოლუტურად ქალზე, ვინაიდან ის არის ევას როლში, რომელიც არის მაცდური და რომელმაც კაცების შეცდენა, აი ამ ღირსეული პატრიარქალური კულტურის წარმომადგენლების შეცდენაზეა პასუხისმგებელი. აქაც ვაწყდებით იმას, რაც დღემდე ცოცხალია ჩვენ კულტურაშიც კი, როდესაც მაგალითად ძალადობის მსხვერპლ ქალს ადანაშაულებენ იმაში, რომ თვით ომა პროვოცირებელი, თორე კაცი არც ერთ შემთხვევაში ამას არ ჩაიდენდა. ხედავთ, რამდენად ნაცნობი არის მიდგომები. 300-400 წელი გვაშორებს აი ამ ყველა ამ ნამუშევრიდან ამ მიდგომებამდე, მაგრამ მიდგომები ცოცხალია. და ეს ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ სხვადასხვა კულტურები ამას უნდა შეებრძოლონ და გადალახონ. რემბრანტის მაგალითი ცხადყოფს, რომ აქ ქალი არის პიროვნულ ნიშნებს მოკლებული. მას არ აქვს პიროვნული დამოკიდებულება პროცესისადმი. იგი არის უბრალოდ ობიექტი, სხეული, ნივთი, რომელიც აი ამ კაცურ მასკულინურ კულტურაში არის შესული და მას თავისი გასათამაშებელი როლი აქვს და ეს როლი ხშირად არის ხოლმე ეს დიაპაზონი მერყეობს სექსუალური ობიექტიდან კაცის დაცემის გამომწვევ ევამდე. ბრალეულობების მთელი თანრიგი არის შექმნილი. და ეს არის სწორედ ფემინისტური ხედვის წერტილი. ვერც ერთ სხვა სახელმწიფო დისკურსში, მაგალითად, ასეთი ტიპის შეფასებას რემბრანტის ამ ნამუშევარზე ვერ მოისმენთ. მხოლოდ ფემინიზმი იძლევა ამის შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, ფემინისტური ხელოვნება და ფემინისტური სახელმწიფო დისკურსი ერთმანეთის გვერდიგვერდ მიდის და ამიტომ მე ხშირად ვახსენებ ხოლმე მათ ერთად. ცხადია, ამ შემთხვევაში არ გვაქვს საუბარი ფემინისტურ ხელოვნებაზე, როგორც ასეთზე, რომელიც მე-20 საუკუნის 60-იანი წლებიდან იწყება, მაგრამ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ სწორედ 80-იანი წლებში დადგა საკითხი, რომ ფემინისტურ ხელოვნებას განიხილება არა დროით ჩარჩოში მონიშნული ხელოვნება, არამედ ხელოვნება, რომელიც ატარებს ამ ღირებულებას. და რა არის ეს ღირებულება? ღირებულება არის მთავარი, შემოდის ქალის პოზიცია, ის არის კრიტიკული და ის აჩვენებს პრობლემებს, რომელსაც ის აწყდება. აქედან გამომდინარე, რომ საუკუნეში არ უნდა იყოს ნამუშევარი შესრულებული, რა თქმა უნდა, ეს ქალური ხელოვნების ისტორიის უწყვეტი ხაზის ნაწილია. გადავიდეთ შემდეგ ეპოქაზე. ქალური ხელოვნების ისტორია ძალიან დიდია, ამიტომ მე, რა თქმა უნდა, არ დაგხვდით ყველაფრის დეტალური განხილვით, ამიტომ ძალიან ისეთი ნიშანსვეტები, რაც იქნება, იმას ამოვწევ წინა პლანზე. ჩვენს წინაშია იმპრესიონისტი ქალი მხატვარი, მერი კესეტი, და ესეც ძალიან საინტერესო, რომ მაგალითად დღემდე იმპრესიონიზმი ისე ისწავლება, რომ მხოლოდ კაცი წარმომადგენლების შემოქმედებას ეცნობიან დაინტერესებული, საკითხი დაინტერესებული პირები. ქალი იმპრესიონისტები ამ დისკურსიდან აბსოლუტურად ამოვარდილები არიან. აი ამ შემთხვევაშიც
ამერიკესები ან იმპრესიონისტი ქალი ძალიან საინტერესო და რა გამოარჩევს მაგალითად იმპრესიონისტ ქალებს და რატომ ესეც ამერიკესებია რატომ არიან ესენი ასეთი მნიშვნელოვნები ამ ფემინისტური ხელოვნების განვითარების გზაზე ისინი ლავაც აგრძელებენ იმ ხატრულ ენაში ფუნქციონირებას, რომელიც შექმნა მასკულინურმა სახვითმა კულტურამ, ისინი ბერცვლიან ამ კულტურას, მაგრამ პრაქტიკულად მათი ფერწერული ტილოებით ხდება დოკუმენტირება იმისა, თუ რა მდგომარეობაშია ქალი ამ რეალობაში იგულისხმება მე-19 საუკუნე. მე-19 საუკუნეში განსაკუთრებით დრამატულად იმიტომ რომ შეიძლება კულტურამაც ასახა ეს განსაკუთრებით განსაკუთრებული დრამატიზმით გამიჯნა ერთმანეთისგან საჯარო სივრცე და კერძო სივრცე. საჯარო სივრცე მიეკუთვნა აბსოლუტურად კაცს. საჯარო სივრცე ეს არ არის მარტო საზოგადოებრივი სივრცეები და რა თქმა უნდა ქალს გასვლის უფლებაზე კი არ ქონდა ვთქვათ რაღაც აკრძალვები, მაგრამ იყო მთელი რიგი ღონისძიებებისა, რომელსაც ქალები ვერ დაესწრებოდნენ საჯარო სივრცეში. საჯარო სივრცე და ზოგადად აი ეს სივრცე დაკავშირებულია რა თქმა უნდა ძალაუფლებასთან, დაკავშირებულია პოლიტიკასთან, დაკავშირებულია ფულის ნაკადებთან. დაკავშირებულია სამართლიანობასთან და მასთან მისთვის ბრძოლასთან. ანუ ყველაფერი რაც საჯარო სივრცეში გადის, იმიტომ რომ საზოგადოება იყრის თავს და მისი ბედი წყდება. გადავიდა აბსოლუტურად კაცის ხელში. ქალის ხელში დარჩა მხოლოდ სახლი, პრივატული სივრცე, სადაც მისი ინტერესები სავალდებულოდ შემოისაზღვრა ოჯახით, ბავშვებით, ხელსაქმით და ეს მნიშვნელოვანია, ვინაიდან აქაც ძალიან ისე დრამატული გაყოფა, რომ სახვითი ხელოვნება, როგორც უფრო აღმატებული ფორმა, ასე ითვლებოდა, განეკუთვნება კაცურ ხელოვნებას და კაცები არიან ამით დაკავებულები და ხელსაქმე ეს არის გამოყენებითი ხელოვნების ნაწილი, რომელიც უფრო ქალებისთვის განკუთვნილ საქმიანობად მიიჩნეოდა. და დარჩა ქალი აი ამ სახლის სივრცეში, რომელშიც საღამოებით უნდა გათამაშებულიყო მისტერია, კერძოდ კაცი უნდა დაბრუნებულიყო სახლში, მას უნდა დახვედროდა ცოლი, უნდა დახვედროდა ოჯახი და აქ კიდევ ერთხელ აი ეს პატრიარქალური კულტურის მისტერია უნდა გათამაშებულიყო უკვე ქალის მონაწილეობით, როგორც ოჯახის დედის და მეუღლის მონაწილეობით, რომელიც კიდევ ერთხელ ძალიან საზღვრავდა მის შესაძლებლობებს და მის აქტიობას. ნამუშევრებში სწორედ ეს არის დაფიქსირებული. მერი კესეტი იქნება ეს ბერტა მორიზო იქნება ორივე შემთხვევაში სახვით ენაში ასახულია გამოსახულება ხაზობრივი პერსპექტივის გარეშე. ხა ვინც სახვით ხელოვნებას კარგად იცნობს, იცის ხომ ხაზობრივი პერსპექტივა გვაძლევს შესაძლებლობას ნამუშევარში შევქნათ სამგანზომილებიანი რეალური სივრცის ილუზია. მაშინ როდესაც კაცების შემოქმედება ყოველთვის იყო აგებული მე-19 საუკუნეში განსაკუთრებით იყო აგებული სამგანზომილებიან, უბრალოდ ხაზობრივ პერსპექტივაზე. ანუ გამოდიოდა, რომ კაცური სამყარო ის ყოველთვის არსებობდა და ყოველთვის იყო იმთავითვე და ავთენტურად. ქალებმა იმითი, რომ ამოიღეს თავიანთი სახვითობიდან ხაზობრივი პერსპექტივა, ხაზი გაუსვეს მათი სამყაროს სივიწროვეს, მათი სამყაროს სუბიექტურობას. არ ვიცი ეს გააზრებული იყო თუ არა, მაგრამ ერთი რამ ვიცი, რომ ნებისმიერი შემოქმედი თავის დროს ასახავს საკუთარი ლექსიკონის მეშვეობით. შესაბამისად, რა თქმა უნდა, შეიძლება ეს პოლიტიკური სტრატეგია არ ქონდა განსაზღვრული, ვთქვათ, ამერიკესეთს, რომ ასე ამოეღო თავისი შემოქმედებიდან ხაზობრივი პერსპექტივა და ვთქვათ, ამ ტიპის კომპოზიციები შეექმნა, რომელიც უფრო ახლდან აჩვენებს, უფრო დეფორმირებულია ხედვის წერტილები. ხშირ შემთხვევაში ხედვის წერტილი ისეთია, თითქოს აი მაგათ ამ ნამუშევარში თითქოს ბავშვი უყურებს სავარძელს და არაზრდასრული ადამიანი, იმიტომ რომ ქვემოდან ზემოთ არის მზერა მიმართული, ხო? შესაბამისად, შეიძლება ეს დაგეგმილი არ ქონდა წინასწარ ხატვარს, მაგრამ ხატვისთვის სამეთყოლო ენა არის მისი ვიზუალური, ანუ სახვითი ხერხები და საშუალებები და მათი კომპონირებით ის თავის დაუნებურად ხელოვნებას ცოდნეს თუ მომავლის აუდიტორიას უყვება საკუთარი განცდების შესახებ. ამ შემთხვევაშიც ასე მოხდა. ისევე როგორც თუ ქალებს გამოსახავდნენ ქალები, ისინი არასოდეს არ იყვნენ მზერის ობიექტები. განსხვავებით მაგალითად იმ შემთხვევებში, როცა კაცები გამოსახავდნენ ქალებს. ნახეთ ამ ნამუშევარშიც როგორ არის, ქალი თვითონ უმზერს.
და თანაც ისე უმზერს, რომ თქვენ მის თვალებს ვერ ხედავთ, მის გამომეტყველებას ვერ ხედავთ, მის მძელას ვერ ხედავთ, რომელიც თქვენგან არის დაფარული. ანუ ის, რასაც კაცები სულ აშიშვლებდნენ აი ამ საუკუნეების განმავლობაში და ქალს არ უტოვებდნენ მისი ყველაზე ინტიმური მდგომარეობები, არ დარჩა ხელშეუხებელი, სწორედ ქალი მხატვარი არის ის, რომელიც ქალისადმი სხვანაირად არის განწყობილი. მან დაუტოვა ქალს ეს სივრცე, მან დაუტოვა ქალს ასევე თავისი ინტიმური სივრცე და მან ქალს მიანიჭა ძალაუფლება, რომ თვითონ უმზერდეს სხვას და არა მას უმზერდნენ. თუმცა მზერის აი ეს დრამატული ცვალებადობა შეიძლება დააფიქსიროთ უკან პლანზე არის კაცი ასევე მომართული მაყურებისკენ და თითქოს მაყურებელსაც და ქალსაც უმზერს. ანუ ნახეთ, ორივე მზერა არის დაფიქსირებული, მაგრამ ქალსა აქვს უპირატესობა მინიჭებული, რომ მიუხედავს რომ მას უმზერენ, ისიც სხვას უმზერს და მას სხვა გადააქცია მზერის ობიექტად. იმასაც ხედავთ, რომ მაგათაც ქალები ხშირად საჯარო სივრცეში ოცახდებიან, ხატორი ქალები მათ გამოსახავენ საჯარო სივრცისგან დისტანცირებულებად, იმიტომ რომ ამ ბალუსტრადით ან რაიმე ვთქვათ არქიტექტურული ელემენტით ისინი ძალიან ხოლმე გამოყოფილები და ესეც ფსიქოლოგიურად და ცნობიერად ქალი მხატვრების მიერ აღქმული და გაანალიზებული რეალობაა, თუ რამდენად დისტანცირებულია ქალი აი ამ აქტიური საჯარო ყოფისგან. კიდევ უფრო აქეთ გადმოვინაცვლოთ, მე-20 საუკუნის 20-იანი წლებია და ეს უკვე არის ჯორჯიო ოკიფი და ეს უკვე არის მომენტი, როდესაც ქალებმა დაიწყეს ნელ-ნელა სახვითი ენის შემუშავება. რა თქმა უნდა, ისინი ისე ვიყენებენ ტრადიციულ სახელოვნებო ფორმას სახვით ხერხებს და საშუალებებს, მაგრამ იმ გვარად არის კატალოგებული სახვითი ხერხები და საშუალებები, რომ თქვენ ყოველთვის ნახავთ ნამუშევარს, რომელიც არაგერევად არასოდეს კაცში, კაცის ნამუშევარში. ეს არის ძალიან ხაზგასმით ქალის ნამუშევარი, ძალიან ხაზგასმით ფემინური დამოკიდებულებებია. ვინაიდან ფემინურ დამოკიდებულებებში წინა პლანზე მოდის ქალის სექსუალობა, რომელსაც ის თავისი ნებით, რომლის დემონსტრირებასაც ამ შემთხვევაში ჯორჯი ოკიფის შემთხვევაში, თავისი ნებით ახდენს ამ სექსუალობის დემონსტრირებას და არა კაცის ნებით. აქედან გამომდინარე უკვე შეცვლილია როლები. თანაც ჯორჯი ოკიფმა შემოიტანა ფოტოგრაფიის ელემენტები სახვით ხელოვნებაში და ძალიან მოახლოვა, თითქოს ერთი შეხედვით მოახლოებული კადრი ასახა. ის ასახავს ყვავილებს, მაგრამ ყვავილების ასახვაში არის სწორედ ჩადებული აი ეს ერთგვარი ხაფანგი, სადაც ორმაგი კოდირებული ტექსტია, ვინაიდან არის ყვავილის, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ქალის ასკესო ორგანოც, რომელიც არის ხოლმე და მე-20 საუკუნის განმავლობაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახდა ქალის სექსუალობის კვლევის პროცესში. მე-20 საუკუნეში ზოგადად ქალური ხელოვნება კიდევ და კიდევ უფრო მეტად იქნება ვულგარიზებული, ოღონდ ეს ტერმინი არ ჩამითვალოთ, რომ მე ამით ვაფასებ და თანაც ვაფასებ ცუდად და ნეგატიურად ფემინისტურ ხელოვნებას. არც ერთ შემთხვევაში ვულგარიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია, აქ იწყება ეს ტენდენცია. ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია, ვინაიდან ვულგარიზაციაში კარგად იშლება ძალიან ბევრი ფენა სექსუალობის განცდის, იმისა თუ როგორ იღებს საზოგადოება და ვულგარიზაცია ხანდახან შეიძლება სიმახინჯემდე მივიდეს და ესეც ნორმალურია, იმიტომ რომ დიახ, მხატვარი გეუბნებათ, რასთან გაქვთ საქმე. ქართული აუდიტორია უნდა გამოვიდეს წმენიდან, რომ ხელოვნება ემსახურება მხოლოდ ესთეტიკურ მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას და ეს არის მხოლოდ ესთეტიკური კატეგორია, ისე როგორც ეს ესმის ჩვენ აუდიტორიას და პოსტსაბჭოთა ქვეყნების აუდიტორიას. ეს მხოლოდ საბჭოთა მემკვიდრეობაა ხელოვნებაში ასეთი მიდგომა, ვინაიდან სწორედ ხელოვნება, რომელსაც ძალიან კრიტიკული შეუძლია იყოს, სწორედ საბჭოთა პერიოდში მას ჩამოერთვა ეს ფუნქცია და საბოლოო ჯამში მაინც ესეთი მომხმარებლებისთვის ის დარჩა მაინც მხოლოდ ესთეტიკური ღირებულების მქონე. რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის და ხელოვნებას ძალიან ბევრი ენა აქვს და საბჭოთა პერიოდშიც იყო ნამუშევრები, რომელიც ინარჩუნებდნენ კრიტიკულობას, მაგრამ საყოველთაო მომხმარებლისთვის ეს ასე იყო. ძირითადად მაინც უმრავლესობისთვის ხელოვნება რჩებოდა მხოლოდ ესთეტიკური თკობის ობიექტად, ვინაიდან
ასე დააყენა საკეთი საბჭოთა კულტურამ. ამიტომ კულტურაში ხელოვნებისადმი მიდგომა თვისობრივად გადასახედია. და მაგალითად ესეც ფემინისტური ხელოვნებაც არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა გადავხედოთ ხელოვნების მნიშვნელოვნებას კულტურაში, ვინაიდან სწორედ ხელოვნების კრიტიკულობა, ხელოვნების სითამამე, მისი ენის ხანდახან ვულგარიზებულობა, მისი ენის ხანდახან ისეთი მიუღებელი სიმძაფრე, სისასტიკეც კი იმიტომ არის საჭირო, რომ მესიჯმა მოაღწიოს და მიაღწიოს მაყურებლობამდე და გამოაფესლოს. აქედან გამომდინარე, ფემინისტური ხელოვნება ერთ-ერთი ძალიან მძაფრი, ძალიან სწორი და საჭირო ინსტრუმენტია იმისთვის, რომ ქალის მდგომარეობა კულტურაში იყოს გააზრებული და ვაღიაროთ, რომ რაც არ უნდა ბევრჯერ ითქვას, რომ ქალის უფლებები უნდა იყოს დაცული, შეიძლება ეს არ იყოს შემაგრებული პოლიტიკური და ეკონომიკური გადაწყვეტილებებით. ეს მარტო საქართველოს არ არის გამონაკლისი, ბევრ ქვეყანაში ხდებოდა ასე, ზოგიერთგან რა თქმა უნდა ეს დასავლურ ქვეყნებში უკვე შედარებით შეუდარებლად მოწესრიგებულია ვიდრე ჩვენთან. და ამაშიც, აი ამის მოწესრიგებაშიც, ხანდახან სისტემის მხილებაშიც, რომელიც ამბობს, რომ ქალი უნდა იყოს თავისუფალი, მაგრამ მას არ უნდა ქალის თავისუფლება, ამაშიც მონაწილეობას იღებს ფემინისტური ხელოვნება. აი შესადარებლად მაგალითად, იმავე პერიოდის ამერიკაში პოპულარული ფინაპ გამოსახულებები, გოგონების გამოსახულებები, რომლებიც ძალიან მოთხოვნადი იყო ბაზარზე და ვრცელდებოდა, და მაგალითად ჯორჯია ოკიფი. თითქმის თანადროულია ეს ორი გამოსახულება. ხედავთ მაგალითად, რომ იგივე ამერიკულ კულტურაშიც, რომელშიც თავისუფლება ბევრად დიდია, მაინც არის ეს ორივე ნაკადი. ნაკადი, რომელიც ქალს მაინც განიხილავს როგორც სექსუალური მდომის ობიექტს, და მაგრამ არის ნაკადი, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ნაკადი, რომელიც გვიყვება ქალის შესახებ, როგორც სრულფასოვანი მოთამაშის შესახებ. რომელსაც აქვს თავისი ვნებათა ღელვები, რომელსაც აქვს თავისი პრობლემები, რომელსაც აქვს თავისი ღირებულებები და პრინციპები. სხვა შორის, აი ეს არის ძალიან საინტერესო სერია სინძი შერმანის უსათაურო კინოკადრები. ამ სერიით სინძი შერმანი შედის რა კაცი რეჟისორების მიერ შექმნილი პერსონაჟების როლში, ის იღებს საკუთარ თავს და პრაქტიკულად აჩვენებს, რომ ქალი კაცური მზერის ველში მაინც რჩება სათამაშო ობიექტად, მაინც რჩება გაუპირობნებელ ობიექტად. და სწორედ ამას აპროტესტებს შერმანი, მთელი მისი ეს სერია დაკავშირებულია აი ამ ხაზის გამოვლენასთან. მე ახლა ჩავრთავ იოკო ონოს ერთ ძალიან საინტერესო პერფორმანს. უბრალოდ მანამდე ვიტყვი, რომ პერფორმანსი, რომელიც უკვე 60-იანი წლების მონაპოვარია, ძალიან მნიშვნელოვანია ფემინისტური ხელოვნებისთვის, იმდენად რამდენადაც სწორედაც რომ პერფორმანსი იძლევა შესაძლებლობას ქალმა არტისტმა ან ქალმა მოიპოვოს დამოუკიდებლობა და თვითონ იყოს თავისი ქმედების დამდგმელი რეჟისორი, თვითონ იყოს ცელებელი მსახიობიც და თვითონვე განსაზღვროს სცენარი. ანუ პერფორმანსმა სწორედაც რომ მისცა შესაძლებლობა ქალს გამოვიდეს მაგალითად კაცების მიერ სტრუქტურირებული კინოინდუსტრია იქნება ეს თუ თქვათ, არ ვიცი, თეატრალური სამყარო და თვითონ თქვას თავისი სათქმელი საკუთარი რეჟისურით, საკუთარი ჩართულობით. იოკო ონოს ნამუშევარი 8 წუთიანი და მე ამ ხელოვნებას არ წაგართმევ, უბრალოდ თან ჩავთვა და თან გეტყვით, რომ მიმართულია სწორედაც რომ იმისკენ, რომ ასახოს რამდენად ხდება ქალის სხეულის კვლავ და კვლავ ობიექტად განხილვა, როგორ გადაიქცევა ქალის სხეული ობიექტად. თანაც ნახეთ, როგორი დრამატულია, ის ზის საგამოფენო სივრცის ცენტრში და ყველას აძლევს უფლებას, რომ მაკრატლით დაფლითონ და დააქუცმაცონ მისი სამოსი. თავისი უძრაობით და სტატიკურობით ის ასახავს პრიუს მორჩილებას, რომელიც
რომელსაც ქალს თხოვს საზოგადოება და დღემდე ნებისმიერი ქალისთვის ეს ნაცნობი უნდა იყოს იგივე ჩვენი აუდიტორიისთვის, რომ მაინც არის რაღაცა საზღვრები, რომლის იქითაც ქალს მაინც თხოვენ, რომ მან იცოდეს თავისი როლი, თავისი ადგილი და იყოს მორჩილი. აი ეს დრამატიზმია მნიშვნელოვანი, რომ დაიჭიროთ. საერთოდ ფემინისტურ ხელოვნებაში მისი უმთავრესი დატვირთვა, რა თქმა უნდა, მისი სახვითობა ძალიან მნიშვნელოვანია, მისი ესთეტიკური კატეგორიები ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ მაყურებელმა ემოციურად მიიღოს ქალის მდგომარეობა, იმიტომ რომ რაც არ უნდა საკანონმდებლო ბაზაში შევიდეს ცვლილებები და ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ რაც არ უნდა ეს მოხდეს, თითოეულ ჩვენგანამდე უნდა მოვიდეს სიტყვა იმის შესახებ, თუ რა პრობლემების წინაშე დგებიან ქალები და თითოეული ჩვენგანი უნდა ვიყოთ ქალებისადმი, ქალების უფლებებისადმი, მათი დაცვისადმი განწყობილები. არტი, ანუ ხელოვნებამ შემთხვევაში სწორედ ამის საშუალებას გაძლევთ და ამას გაჩვევთ, რომ იმდენად გეტკინოთ და იმდენად მტკივნეულად გაიაზროთ, რა ხდება ქალის თავს და იმდენად ემოციურად გაიაზროთ, რომ ეს გადაგექცეთ გამოცდილებად, რომელიც შემდგომში თქვენი მაკონტროლებელი იქნება ქალთან ურთიერთობაში. და ეს ხოთაშორის არ ეხება მხოლოდ კაცებს, ეს ეხება ქალებსაც, ვინაიდან ქართულ რეალობაშიც მაგათაც ძალიან ხშირად არის ხოლმე მასკულინურ კულტურაში აღზრდილი ქალი, რომლის ქალისადმი დამოკიდებულება, რომლის მზერა ქალისადმი მიმართული მასკულინური კულტურის ღირებულებებით არის ნაზარდი და გაჯერებული, და შესაბამისად ის ისეთივე დაუნდობელი შეიძლება იყოს ქალისადმი, ისეთივე ჩაგვრელი შეიძლება იყოს ქალის, როგორც ნებისმიერი კაცი ამ პატრიარქალურ სისტემაში. აქედან გამომდინარე, სწორედაც რომ ამისკენ არის მიმართული სახელოვნებო აქტივობები, რომ გამოცდილება ემოციური ტრავმები და გამოცდილება ემოციური ტრავმები, რომელსაც თქვენ მიიღებთ ამ ნამუშევრების ნახვის შემდეგ, გადაგექცეთ გამოცდილებად. აქ ხედავთ, რომ არიკავებს მაყურებელი თავს, პრინციპში ხედავენ, რომ იჭრება, ხედავენ, რომ ნელ-ნელა შიშრდება იოკო ონო, ანუ არტისტი, მაგრამ ამის და მიუხედავად ეს არაჩერებს აუდიტორიას და პერფორმანსი მთავრდება მხოლოდ იქ, სადაც იოკო ონო უკვე რჩება აი აგერ ლიფის ამარა და მე მგონი ზუმში არის მის ხმა, პრინციპში უხმოდ მის ჩანაწერი, მაგრამ აუდიტორიის ესეთი დამოკიდებულება ისმის ხმებში, იმიტომ რომ ვიღაცები უხერხულად იცინიან, ვიღაცები ნერვულად იცინიან ამ ვიდეოს ჩაწერის პროცესში. ვინაიდან აი უჩვეულო არის სიტუაცია და თანაც ესეთი ასაღელვებელიც რამდენადაც პრინციპში არც არის შორს წასული ეკონო რეალობისგან, რისი უფლებაც მისცა ყველაფერი ჩაიდინა მაყურებელმა და მაყურებელი ამ შემთხვევაში არის კულტურა, რომელიც ქალთან ურთიერთობაში თუ ქალმა არ შეაჩერა, ის ყველაფერსაც ჩაიდეს. აი ამას აჩვენებს იოკონოს ეს ნამუშევარი. თვით რეგულატორები თუ არ გამოვიმუშავეთ და თვით მაკონტროლებლები თუ არ გამოვიმუშავეთ, აი ეს არის ჩვენი სახე და ჩვენ თვითონ ვერ ვჩერდებით. და შესაბამისად ამიტომ არის ძალიან საშიში, რომ ქალი იქნეს განხილული მორჩილ ობიექტად, იმიტომ რომ მორჩილ ობიექტთან ურთიერთობაში აღვნიშნავთ, რომ საზღვარი არ არსებობს, შემაკავებლები არ არსებობს. სწორედ ამაზეა ეს პერფორმანსი, რომ ქალი უნდა გამოვიდეს მორჩილი ობიექტის მდგომარეობიდან, თორე მას საშინელი ბედიელის მორჩილებაში დარჩენილს, რომელიც არტისტმა ნაწილობრივ გვიჩვენა და გაიზიარა კიდეც. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანი ნამუშევარი მეოცე საუკუნის, ეს არის ჯუდი ჩიკაგო. საზეიმო ვახშამი, უკვე ვუახლოვდებით 80-იან წლებს, ეს არის 70-იანი წლები. გადმოსწორეს ძალიან მასშტაბური თამთა შენი ხმა აღარ ისმის. მე მგონი ტექნიკური ხარვეზია. ამ მომენტში გაითიშა. დი ახაი გაიჩიშა.
თამთა, როდესაც შენ დაიწყეს აზე იმოვახსნის ხალხი, მაშინ გაითიშა. ნინო, შეიძლება გამიმეორო რა მომენტში გაითიშა, რომ მე კი, და შენ დაიწყე საუბარი ჯუდი ჩიკაგოს საზეიმო ვახშმის განხილვაზე და თქვი რომ ეს არის 70-იანი წლები და ვუახლოვდებით 80-იან წლებს. კარგი, მადლობა ნინი. ახლა გავაზიარებ კლავ ეკრანს. ხედავთ ხო? კი, კარგად ხედავთ. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შოლოვე ნამუშევარია ჯუდი ჩიკაგოს. ეს ნამუშევარი მიეძღვნა პრაქტიკულად მემორიალური ძეგლია ყველა იმ ქალის, რომელიც ისტორიაში, ყველა იმ ქალისადმი, რომელიც ისტორიამ შემოინახა სახელები, როგორც რეფორმატორი ქალი, როგორც მნიშვნელოვანი ქალები. აქ არიან მოწვეული ქალები და თითეული ობიექტი მათი სერვირების ნაწილი წარმოადგენს სწორედ აი ამ ხელსაქმის შედეგს, ისაც ქალებისთვის იყო განკუთვნილი, ხო? ჩვენ ამბობდით, რომ ქალები არ დაიშვებოდნენ მაღალი ხელოვნების, ანუ სახვითი ხელოვნების სივრცეში და ქალებისთვის იყო გამოყენებითი ხელოვნება, კერამიკა, ქარგვა, ქვილთი და ასე შემდეგ. ეს ნამუშევარი ძალიან საინტერესო მაგალითია იმისა, რომ ყველა მოწვეული სტუმრისთვის ჯუდი ჩიკაგომ გამზადა ცალკეული ობიექტები, მათი თეფშები განსაკუთრებით და მცირე სუფრები, რომელიც მათ წინ დაუფინა. ეს არის ყველა ხელით ამოქარგული უზარმაზარი რაოდენობის ადამიანები მუშაობდნენ ამ ინსტალაციის შექმნაზე. სწორედ გამოყენებითი ხელოვნების არტისტები და სწორედ ხელსაქმის ოსტატები მუშაობდნენ. კერამიკული ნამუშევრები, მათი თეფშები თითეულის პიროვნების შესახებ ბევრს გიყვებათ, იმიტომ რომ გამოყენებულია ნიშანთა სისტემა ძალიან საინტერესო და თითეული მოწვეული ქალის პიროვნების შესახებ ინფორმაციას გაძლევთ თვითონ სერვისი. და რა არის ძალიან საინტერესო, მეოცე საუკუნეში, 60-იანი წლებიდან 70-იან წლებში განსაკუთრებით, შეიქმნა ახალი სახელმწიფო ფორმები და სხვა შეის ფემინიზმი, პერფორმანსი, ეს არის ფილმი, ვიდეო, ფოტოგრაფია, რა თქმა უნდა, კაცები როგორ არიყენებდნენ, უბრალოდ ფემინისტურმა ხელოვნებამ აი ეს შერეული მედიებისკენ სწრაფვა ძალიან გამოავლინა. და გამოიყენეს რა აი ეს შესაძლებლობები, მანამდე მხოლოდ ქალებისთვის განკუთვნილი ხელსაქმის შესაძლებლობები, პრინციპში თანამედროვე ხელოვნების სამეთყველო ენამ ჯუდი ჩიკაგოს მისცა შესაძლებლობა, რომ შეექმნა სახვითი ხელოვნების ნიმუში. სახვითმა ხელოვნებამ კონვენციურმა ხელოვნებამ, რა თქმა უნდა, თავისი არსებობა, მაგრამ კონვენციურ ფორმაში შემოდის ახალი ტიპის სახვითობა და მაგალითად ინსტალაცია იქნება ეს პერფორმანსი, მე თუ მკითხავ, ესეც სახვითობის ნაწილია, უბრალოდ განსხვავებულ ფორმატში მოცემული. და შესაბამისად არებული ხელსაქმის მეშვეობით მათ დაიწყეს იმ მაღალი ხელოვნების შექმნა, საიდანაც ისინი მანამდე განდევნილები იყვნენ ერთი შეხედვით. ხომ ისმის ჩემი, ხმა ხომ არ დაიკარგა? არა, ისმის თამთა, ცოტა ხარვეზებია, მაგრამ ფაქტობრი ისმის მთლიანობაში აზრი გამომაქვს. კარგი, მადლობა, იმიტომ ჩემთანაც აღინიშნა, რომ ხარვეზებით მიდის და ამიტომ ვიკითხე. თუმცა საინტერესო ის არის, რომ ნამუშევარი, როდესაც დასრულდა ეს 5 წლის განმავლობაში, კეთდებოდა და ქალები იყვნენ ჩართულები, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ კაცი არტისტები ჩაერთნენ და ეხმარებოდნენ ჯუდი ჩიკაგოს, დადგა მომენტი, როდესაც ნამუშევარი უნდა წასულიყო, სანამ საბოლოო დაიდებდა ბინას მუზეუმში, უნდა წასულიყო გამოფენაზე ევროპაში. და მაშინ ამერიკულ პრესაში გაჩნდა ესეთი სტატიები, რომ ნუ თუ ისე უნდა მოგვეჭრას თავი ევროპაში, რომ ქალი წავიდეს ჩვენგან გამოფენით. ეს იმას ნიშნავს, რომ ფემინიზმი ინარჩუნებს სულ თავის მნიშვნელობას, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 70-იან წლებშიც მაინც არ არის ბოლომდე
გადაძლეული გარკვეული პრობლემები და რატომ არ გადაიძლია იცით ეს პრობლემები და ალბათ შეიძლება არც გადაიძლიოს კიდევ რაღაცა ხანი. იმიტომ რომ სწორედ გრიზელდა პოლოკი ამბობს და ძალიან საინტერესოა რომ ქალები ნუ ცდილობთ თქვენი ადგილი მოიპოვოთ მასკულინური კულტურის სისტემაში. ეს იქნება პრობლემა ყოველთვის. ვინაიდან თქვენ იმ კულტურის სისტემაში გნებავთ და იმკვიდროთ თავი, რომელმაც თქვენ თავის დროზე განგდევნათ სახელოვნებო არეალებიდან თუ ზოგადად კულტურიდანაც განგდევნათ და უბრალოდ გადაგიყვანოთ რაღაცა ესეთი დახურული კლაუსტროფობიული სივრცეების აქტორებად, როგორიც არის სახლები, თუ არ ვიცი მე მონასტრები და ასე შემდეგ, როგორც იყო განაწილებული ქალის როლი, ხო? აქედან გამომდინარე, სანამ იქნება ეს პოლვა რომ და სტრაფვა რომ უკვე შემდგარ მასკულინურ კულტურაში დაიმკვიდროს ქალმა თავი, ბოლომდე ეს არასოდეს არ მოხდება, იმიტომ რომ ცოტა რადიკალურია, მაგრამ რადიკალი ფემინისტები თვლიან და ასევე ფემინისტი ხელოვნებაცოდნები, რომ უნდა დასრულდეს სწორედაც რომ მასკულინური კულტურა და ახალი კულტურა, რომელიც დაიკავებს ამ ადგილს, უნდა იყოს იმ თავითვე ბალანსზე აგებული. სხვა შორის მასკულინური კულტურისგან განსხვავებით, ფემინისტები არ ამბობენ, რომ ფემინიზმი უნდა იყოს უმთავრესი. ფემინისტები ამბობენ, რომ ბალანსი უნდა შედგეს. ყოველ შემთხვევაში ხელოვნებაცოდნე ფემინისტები ნამდვილად აი ამ მიდგომას ახორციელებენ, რომ უნდა იყოს აუცილებლად ჰარმონიული ბალანსი, იმიტომ რომ მთელი ფემინისტური ხელოვნება აჩვენებს, რამდენად მნიშვნელოვანია ქალური ხედვა კულტურაში, როცა შემოვიდა და როცა დაიშვა და როგორ გაამდიდრა ქალურმა ხედვამ კულტურა. ამიტომ ფემინისტებს ჩემი აზრით ბევრად უფრო მისაღები პოზიცია აქვთ, როცა ისინი არ ამბობენ რომ ან ერთი უნდა იყოს ან მეორე, ისინი ამბობენ რომ გავამდიდროთ კულტურა ორივეს არსებობით, მასკულინური თუ ფემინისტური მიდგომების არსებობით და ამას ხელოვნებაც ასევე აჩვენებს. ეს არის ვილიამ შაპირო, ძალიან საინტერესო არტისტი ქალია და ისიც მუშაობს ტექსტილის მეშვეობით, რა ქვია, თექის მეშვეობით და ასე შემდეგ. ანუ მანაც ზუსტად ეს გზა გაიარა და მისი შემოქმედებაც ამის დასტურია, რომ ქალებმა ხელსაქმის მეშვეობით მაღალი ხელოვნების შექმნა დაიწყოს, ვინაიდან ეს არის ჩვეულებრივი ორგანიზომილებიანი ტილო, სახვითი ხელოვნების ნიმუშია და ეს მხოლოდ სახვითი ხელოვნების კატეგორიებით განხილვადი ნიმუშია, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არც შემთხვევაში არ არის ხელსაქმის შედეგად მიღებული რაიმე, ვთქვათ, ყოველდღიურ ყოფაში გამოსაყენებელი ნივთი ან ობიექტი. გარდა ამისა, რა არის მნიშვნელოვანი, რომ აღინიშნოს? მეოცე საუკუნის განმავლობაში ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, რაღაცა თემები მუდმივად ტრიალებს, ხო? ფემინისტურ ხელოვნებაში ეს არის მზერა, ეს არის სხეული და ეს არის ხელსაქმეც. ამისთვის არ გააკრიტიკოთ ქალები, ვინაიდან მათ უნდა გადაიაზრონ თავის-თავი. ისინი ათასწლეულები იყვნენ ჩაკეტილები ტყვეობაში, ხელსაქმის, ოჯახის, სახლის სივრცის, საკუთარი სხეულის ტყვეობაშიც, იმიტომ რომ მასკულინური კულტურამ ისინი სხეულში დაატყვევა. შესაბამისად, აი ამ სხეულის ტყვეობაშიც იყვნენ და მზერის ტყვეობაშიც იყვნენ. ამიტომ მთელი 100 წელი დაჭირდათ, რა თქმა უნდა, ქალებს, რომ მათ თავიანთი იდენტობა, წინარე იდენტობა გადაეაზრებინათ, არ უარყვეს, არ გააქრეს, არ დისტანცირდნენ თავიანთი იდენტობისგან, არამედ გადაიაზრეს, განავითარეს, რაღაცა თემები დასასრულისკენ წაიყვანეს. მაგრამ კონსტანტურად მნიშვნელოვანია და იქნება მუდმივად კონსტანტურად იქნება წარმოდგენილი ეს რამდენიმე თემა ქალების ხელოვნებაში. 80-იან წლებში ამ ხელოვნებას ემატება, ეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტია, მერი ედელსონის ცოცხალი ქალი არტისტები მოუყარა მათ თავი და ჩასვა საიდუმლო სერობის, ლეონარდო და ვინჩის საიდუმლო სერობის კომპოზიციაში. ესეც არის გარკვეული ჯანყი, ესეც არის გარკვეული შეიძლება ესეთი პროვოკაცია და არც თუ ისე ცუდი საინტერესო აწყობილია და ეს და ამისა კიდევ ერთი მითითება იმის შესახებ თუ რამდენად არის ქალი
თამთა შენი ხმა არის მის გადახაზული და ხმის ხმა. მადლობა ნინო. ისევ იგივე კითხვა მაქვს, რა მომენტში გაითიშა? მერი ედელსონის ცოცხალი ქალი არტისტები შენ აღნიშნე, რომ ეს იყო ერთგვარი ჯანყი. და მე აღარ მესმოდა. მადლობა ნინო. გამოჩნდა ისევ გამოსახულება, დაბრუნდა, ხო? კი, კარგად ხედა. ხო, ეს არის ერთგვარი ჯანყი, უკვე ნელ-ნელა 80-იან წლებს უახლოვდებით და ნელ-ნელა ეს 60-იანი, 70-იანი წლების ენერგეტიკა აკუმულირდება და კიდევ ახალ ეტაპზე გადაიყვანს ფემინისტურ ხელოვნებას, მაგრამ აი უკვე ნელ-ნელა ჩანს, რომ ქალები იწყებენ კიდევ უფრო ჯანყისკენ არიან მიდრეკილები. თუმცა ეს არ ამარტო ჯანყია, ძალიან კრიტიკული არის ეკლესიისადმი, როგორც ინსტიტუციისადმი და რელიგიური სისტემებისადმი, იმიტომ რომ პრინციპში ჩვენ რომ შევხედოთ თანამედროვე ჩვენ დრომდე მოსულ და აქტიურ რელიგიურ სისტემას, ყოველ შემთხვევაში რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, ქრისტიანობას ეკალის ადგილი ძალიან დეტერმინირებულია მონაზვნის პოზიციით და დასრულებულია ქალი მღვდელი დღემდე დაბნეულობას იწვევს ძალიან ბევრ კულტურაში. მიუხედავად იმისა, რომ ქალიც უფასოვანი მონაწილეა ამ პროცესის და მასაც თავისუფლად შეუძლია ითვირთოს სხვადასხვა ვალდებულებები. აქედან გამომდინარე, ზუსტად იმაზეა ლაპარაკი ამ ნამუშევრის მეშვეობით, კიდევ ერთხელ ეხება არტისტი იმ პრობლემას. მისიები და ასე შემდეგ, ანუ ქალის შეუძლებლობაზეა ეს ნამუშევარი. იმის შესახებ არის, თუ რამდენ რამეზე წვდომა ქალს ეკრძალება რელიგიურ სისტემაში, იმიტომ რომ მას არ შეუძლია, რომ ითვირთოს ამ ხელო მისიები. ვიდრე ამ რელიგიურ სისტემაშიც ამაზე ახალ ლაპარაკი, რომ ჩვენ ვართ სუსტი სქესი. თუ მაგალითად ქალი კარგად ხატავს, ეუბნებიან რომ ხატავს კაცივი და მას აქვს კაცური ხელი. ანუ აი ეს არის სწორედაც, რომ აი ეს პრობლემები და სვეტური გამოთქმები ხელოვნებაში, რის გახელოვნებას სამყაროს შიგნით მოხდა ინსტიტუციონალიზაცია მასკულინური სწორედაც რომ გენდერული, აქ უკვე მივდივართ გენდერულ კონსტრუქტებამდე და გამოდის, რომ ხელოვნურად შექმნილი გენდერული კონსტრუქტი კაცი უფრო მაღლა დგას, ვიდრე ასევე ხელოვნურად შექმნილი გენდერული კონსტრუქტი ქალი. ნუ ხომ მე გენდერზე აღარ გადავა, რომელიც ასევე დროებითია, რომელიც ასევე ცვალებადია და სულაც არ არის ისეთი მდგრადი, როგორსაც ეს ასე წარმოაჩენს ხოლმე ხშირ შემთხვევაში კულტურა, მაგრამ აქ შეჩერდები გენდერთან დაკავშირებით და უბრალოდ ვიტყვი, რომ აქაც უკვე გენდერულ დავებამდე მივდივართ, ან სოციალურ ხელოვნური კონსტრუქტების დავებამდე მივდივართ. ამ ჯანყის გზას ნელ-ნელა გავაგრძელებთ და ნახავთ კიდევ ერთ ნამუშევარს. ეს არის ჰანა უილკეს ნამუშევარი SOS, რომელიც ინგლისურად რო გაიშიფროს, ნიშნავს დანაშრევი ნარჩენების, დანაშრევი ობიექტები, ასე ქვია. პრინციპში ობიექტა თავისთავად ყავს გააზრებული არტისტს და აჩვენებს, რომ ქალი სხეულის ობიექტივიზაცია, ახლა ხო შეიძლება იფიქროთ, რომ კიდე ქალი, კიდე სხეული, კიდე ობიექტივიზაცია როდემდე, მაგრამ იცით რა, სანამ ქალები ამას აკეთებენ, ეს იმას ნიშნავს და უნდა იყოს სასიგნალო იმპულსი, რომ კულტურაში ეს პრობლემა არ დამთავრებულა და კულტურაში ეს პრობლემა დღემდე არტისტი არის აუცილებელი ადამიანი და მოქალაქე, საზოგადოების აუცილებელი ნაწილი, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად გრძნობს, სად აქვს პრობლემა საზოგადოებას და ის თავის ხელოვნებით ამაზე მიგანიშნებს. და ძალიან სწორია, როდესაც ამ ყველა საზოგადოება დაავადებულია, სადაც არტისტი არ არის, ან სადაც არტისტს არ უსმენენ. ამ შემთხვევაში რახან 80-იანი წლებისკენ ისევ ლაპარაკობენ ქალები იმაზე, რომ მათი სხეული არის ობიექტად განხილული. სანამ მაგალითად ჰანა უილკე ის აკეთებს ნამუშევარს, რომლის მთავარი ობიექტი არის მისი სხეული და მასზე არის დაკრული საღეჭი რეზინები და მათ ვულვის ფორმა.
გეუბნება, რომ ქალს საზოგადოება და კულტურა ისევე ღიჭავს და გადმოაფურთხებს, როგორც გემოგასულ საღეჭ რეზინას. და ამაშიც არ თქვის, იმიტომ რომ აქ უკვე ნახეთ რამდენი პრობლემა მოდის, არა მარტო ისასაც ხედავთ. მოდის კიდევ პრობლემა იმისი, რომ ქალს იმ შემთხვევაში უარყოფენ და გადმოაგდებენ დაღეჭილი რეზინასავით. მაგალითად არ შეესაბამება გლამურული პოპულარული კულტურის სტანდარტებს სილამაზის შესახებ. თუ ის მაგალითად დაბერდა და ასაკში შევიდა, ხო, ეიჯიზმი ძალიან სერიოზული პრობლემაა და ქალის სხეულის მიუღებლობა, ასაკში შესული ქალის სხეულის მიუღებლობა კულტურის მიერ. თუ ის მაგალითად, არ ვიცი, რაღაცა სხვადასხვა ტიპის სულებრივი პრობლემებს განიცდის, როგორც არის, არ ვიცი, ზოგიერთი ჭარბი წონა აქვს, ზოგიერთი პირიქით წონა არა აქვს დიდი. ყველა შემთხვევაში რაღაცნაირად საზოგადოების ასეთი შეფასებითობა, ასეთი შეფასებური დამოკიდებულება ქალისადმი კულტურაში არ არის უფლებების დარღვევა. რა თქმა უნდა, ეს არის უფლებების დარღვევა. ვინაიდან ქალს აქვს უფლება იყოს ძალიან გამხდარი, ქალს აქვს უფლება, მე არ ვიცი, არატაროს მაგალითად მაკიაჟი, ამასაც ხო კრიტიკის სუბიექტი ხდება ხოლმე ქალი ამის გამო. მაგალითად, არ ვიცი, შესაბამებოდეს დადგენილ სტანდარტებს სილამაზისა და ის მაინც იყოს ძალიან ლამაზი და მას აქვს უფლება იყოს გარკვეულ რასაც წაწყვა მიხარ. მაპროვოცირებელია ხოლმე ფემინისტური ხელოვნება იმისა, რომ ეს პრობლემები, რაც საზოგადოებაში ისედაც არსებობს, იყოს უფრო ხაზგასმული და უფრო კარგად გააზრებული. თანთა დაიკარგა ის ოქალოტონი თამთა სხვა დაველოდოთ, მე მგონი საერთოდ გააგდო ზუმიდან. ახალი ლინკის გაგზავნას ხომ არ ითხოვს? ანუ დრო ხომ არ ამოიწურა? არა, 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 დრო არ იწურება ჩვენთან, უიმიტოა. ა, გასაგებია.
თამთა ჩართე ხმა. ძალიან დიდი ბოდიში რაღაცა მგონი ყველა მხარეს დაგვაღალოთა ინტერნეტმა. აა ეხლა ყველაფერი კარგად ისმის. ძალიან კარგი. ხო, აი მარინა აბრამოვიჩო საუბრობდი, რომელიც ამბობს, რომ თვითონ არ არის ფემინისტი არტისტი, თავს არ განიხილავს ასე და ძალიან ითხოვს, რომ მას არ მოახვიან თავს ფემინისტური დებულებები, თუმცა ასე არ მუშაობს ხელოვნება, ცოდნეობა და ხელოვნება, იმიტომ რომ შეიძლება ერთი ნამუშევარი და ჩვენ ვიცით, რომ ყველა ნამუშევარს აქვს, რომელიც თავისთავად ტექსტია, ხო, ვიზუალური, აქვს ძალიან ბევრი ფენები, რომლის კულტურული ფენები, რომლის წაკითხვა სხვადასხვა მიდგომით შეიძლება და თუ ნამუშევარი სახელმწიფო ცოდნეო მიდგომას ექვემდებარება და მისგან ტექსტის ამოღება და გზავნილის ამოღება შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ის ჯდება ფემინისტური ხელოვნების კატეგორიაში. ანუ ფემინისტური ხელოვნების კატეგორიაში ესე თვითდეკლარირებული ფემინისტები არ არიან მხოლოდ, არამედ ყველა, ვისაც ეს გზავნილი, რაც ფემინისტური ხელოვნებისთვის ღირებულია, ხო, ქალის გამოთავისუფლება და მისი ადგილის მოპოვება და ასე შემდეგ, თუ ეს ტექსტები და მესიჯები იკითხება, ის ძალიან მნიშვნელოვანი არტია ფემინისტური ხელოვნებისთვის. მარინა აბრამოვიჩის ეს ნამუშევარიც რიტმი ნული. ცოტათი გავს იოკო ონოს, იმიტომ რომ ოღონდ არის დაახლოებით 14 წლიანი შვალებით გაკეთებული. მარინა აბრამოვიჩიც შევიდა გალერეაში. ოღონდ იოკო ონომ თუ მხოლოდ მაკრატელი დადო და უფლება მისცა, რომ განეძარცვათ მისი სამოსი და დაეკუცმაცებინათ მაკრატლით, მარინა აბრამოვიჩი, როგორც ძალიან ესეთი ექსტრემალური და რადიკალური თავის სახვით კი არა და თავის манифеסטירებაში მან ძალიან ბევრი სხვადასხვა ნივთები შეიტანა, მათ შორის იარაღიც, და მოკეთ იქამდე მივიდა საქმე, რომ აი ამ დახურულ სივრცეში პუბლიკამ ჯერ უფრო მოკრძალებულად, მერე უფრო თამამად, კიდევ უფრო თამამად და მოკეთ მარინა აბრამოვიჩი იქამდე მივიდა საქმე, რომ კინაღამ ამ სხერკლამ გამოფინეს, ვინაიდან ვიღაცამ ვეღარ მოზომა და მართლა დაუპირა მას დასახიჩრება და იმის შემდეგ უკვე აღარცად გამოფენას არ ატარებს დაცვის გარეშე და საერთოდ გამოფენა დასრულდა იმითი, რომ პუბლიკა გაიქცა უბრალოდ შეშინებული. და ეს შეშინებული გაქცევა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მარინა აბრამოვიჩმა კვლავ და კვლავ ნაცნობს ეგიას მიმართა, რომ თავისი სხეულით მანაჩვენა, სანამ მარტო ქალის სხეულზე არ იყო ლაპარაკი, ზოგადად ადამიანზე იყო ლაპარაკი ადამიანის სხეულზე, თუმცა ქალის სხეულის მეშვეობით მოხდა ეს, ამიტომ ქალის სხეულზეც არის ლაპარაკი ერთ-ერთი ტრიგერი იყო. საზოგადოება როგორ რეაგირებს პერფორმანსზე, პერფორმერზე, მის შედეგებზე, ესეც არის საზოგადოების პორტრეტი. ანუ პორტრეტი თანამედროვე ხელოვნებაში არ იქნება მარტო თქვა ქანდაკების ან ფერწერის მეშვეობით. პორტრეტი თანამედროვე ხელოვნება, საზოგადოების კოლექტურ პორტრეტს ქმნის არაჩვეულებრივად პერფორმანსზე რეაქციებში ეძებს საზოგადოების პორტრეტი და გაქცევით თავს რომ უშველა ეს ნიშნავს, რომ საზოგადოება ისმის ჩემი ხმა? თქვენი ხმა ისმის, მაგრამ თამთას ხმა აღარ ისმის. ისევ ალბათ ინტერნეტის ხარვეზეა დაველოდოთ. ძალიან აი ჩაისო. ამ მომენტში გამეთიშა ძალიან ესეთი ეპიკური ლექცია გამოგვივიდა ამ თვალსაზრისით. თამთა, შენ მიხვედი იქამდე, რომ პუბლიკა გაიქცა? კი ბატონო, მადლობა ნინო. პუბლიკა გაიქცა და ეს არის ძალიან